მშვიდობა ძვირფას ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ შევიკრიბეთ ერთობლივების სალონში. დღეს ჩვენ გვექნება ძალიან მტკივნეულ თემაზე საუბარი. ეს გახლავთ აბორტის პრობლემა, უმძიმესი ცოდვა, უმძიმესი ტრაგედია, არამარტო ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ შეიძლება ითქვათ თანამედროვე მსოფლიოსთვის. ამ საკითხზე სასაუბროდ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი, რომელიც გახლავთ ზემო ბეთლემის ტაძრის ღვთისმსახური. ბატონი ზურაბ ვარაზი, საპატრიარქოს სოციალური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, პროფესიით ექიმი. ბატონი არსენ გვენეტაძე, ექიმი რეპროდუქტოლოგი, პროფესორი. და ქალბატონი ნატა ყაზახაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ალბათ მამა ზურაბ, პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი იმის თაობაზე, თუ რას ნიშნავს აბორტი ეკლესიურ ენაზე. როგორ უყურებს ამას ეკლესია, რამდენად არის ასახული ეს საეკლესიო კანონებში, ჟულის კანონში და რა დამოკიდებულება ჰქონდა უწინაცა დღესაც ჩვენს ეკლესიას ამ მძიმე ცოდვასთან დაკავშირებით? ეს ცოდვა ერთ-ერთი უმძიმესი ცოდვა არის. ეს პირდაპირ კაცის კვლა არის, კაცის კვლასთან არის ეს დაკავშირებული, ამიტომ ჯულის კანონში ასახული არის, მამათა სწავლებაში ასახული არის ეს, ჯულის კანონში, ბასილი დიდის კანონში პირდაპირ არის მითითებული, რომ ადამიანის მოწყვეტა ეგ დაკონკრეტებულიც კი არის, თქვათ, აი რომელ პერიოდში ხდება მოწყვეტა, ჩადანასახი რა პერიოდში არის, იმის მიხედვითაც კი არის განსაზღვრული, რა სასჯელი შეიძლება და ეკისროს ამ თუ იმ ადამიანს, რომელიც ასეთ ნაბიჯს გადადგას. ამიტომ ეს გაიგივებული არის, ესე იგი ეკლესიას არ აქვს სხვა სასჯელი, თუ არა თქვათ შეიძლება შეუწყვიტოს და განაყენოს ეკლესიისგან. აქ შეიძლება იყოს გარკვეული წლების მანძილზე სხვაობა დაყენების ზიარებისგან, თორე ზიარებისგან აუცილებლად თან მრავალი წელი. დიახ, მრავალი წლის განმავლობაში, სადღაც 15 წლიდან ზოგიერთ შემთხვევაში, თქვათ, აი 10, 12, 15 წელიწადი ეს არის დაყენება. ამავდროულად ისიც არის განსაზღვრული, ახლა ადამიანის შეგინებით აკეთებს ამას თუ არის თქვათ გარკვეული რეალური სიტუაციიდან გამომდინარე, არის თქვათ შემთხვევითობა თუ თქვათ სხვა შემთხვევა, სხვისგან მოხდა ძალდატანებით ამის გაკეთება. თუ ძალდატანებით მოხდა იმ ადამიანზეც, ვინც ძალით აიძულებს, რომ გაიკეთოს ეს აბორტი, ესე იგი მუსლით მოწყვეტოს ბავშვი, მასზეც გარკვეული სასჯელები ვრცელდება, იგივე სასჯელები ვრცელდება. რომ ეს ადამიანი არის პირდაპირ მიზნამიმართულად აიძულებს ადამიანის მოკვლას. ამავდროულად საკუთარი შვილის კვლაზე არის საუბარი, ეს ერთ-ერთი უმძიმესი არის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი. იქ თითქმის ყველა კანონში აღნიშნულია, რომ არამარტო იმას ეწოდება კაცის კვლელი, ვინც იკეთებს აბორტს, მოიწყვეტს მუცელს. ეხა მაშინ აბორტი ამ პირდაპირ გაგებით არ არსებობდა, ბუნებრივია, სხვა საშუალებებით იშლიდნენ ხოლმე მუცელს. არამედ ვინც აძლევს ამის წამალს, ძირითადად წამლით ხდებოდა მაშინ ამის გაკეთება. და ამათი ცოდვა გაიგივებულია იმისი, ვინც მუცლის მოსაშელად აძლევს წამალს და ის, ვინც იკეთებს ამას. ის იკეთებს, კი. ორივე შემთხვევაში, ვინც წამალს აძლევს და ეს თქვათ უკვე ჩამოყალიბებულია, ასეთი თქვათ იმან იცოდა რა უნდა მიეცა, რა საშუალებით შეიძლებოდა რომ ბავშვი მოეწყვეტა, ესე იგი მას ჩამოყალიბებული ჰქონდა, ეს წამალი ჰქონდა თუ რაღაც ნაყენი დაყენებული, ამიტომ მასზე გაცილებით უფრო კაცრი სასჯელებიც არის, ამიტომ რომ ესეთი ადამიანები მიზანმიმართულად ამის მეშვეობით გარკვეულ სარგებელსაც ნახულობდნენ. ამიტომ ასეთი ადამიანები ფაქტიურად მთლიანად, როგორც ეკლესიიდან გარეთ დაყენებულები, როგორც ღვთის წინააღმდეგ მებრძოლნი, ღვთის საქმის, ღვთის განგების წინააღმდეგ მოქმედნი, აი ესე არიან ახმული და ამიტომ მათ მიმართ განსაკუთრებული სასჯელები არის. ამიტომ ცნობიერებითაც ადამიანს, როდესაც ადამიანი ქრისტიანი არის, როდესაც რწმენაში არის, როდესაც მაზიარებელი არის, მონათლული არის, უნდა იცოდეს და ესმოდეს, რომ არც ერთი ადამიანის ჩასახვა არ ხდება ღვთის განგების გარეშე. ეს ადამიანის შემოსვლა ყოფიერებაში არის აბსოლუტურად ღვთის ნებაზე დამოკიდებული. ამიტომ ეს პირდაპირ აჩვენებს, რომ შენ პირდაპირ უპირისპირდები უფალს. ყოველ ადამიანს აქვს სიცოცხლის უფლება, რომელიც გარანტირებული არის ყველა ქვეყნის კონსტიტუციით. მაგრამ საიდან ეწყება ეს კონსტიტუცია და ეს კანონის მოქმედება? რეალურად ადამიანებზე იურიდიული კანონების მოქმედება ეწყება მათი დაბადების შემდეგ. მაგრამ უკვდავი სული
ღმერთისგან ადამიანს ეძლევა ჩასახვის მომენტშივე. Და ეს არის სულთ გმული და ეს არის ცხოველი, ცოცხალი. Სხვანაირად არ მოხდება მასში არც ემბრიოგენეზი, არც არანაირი განვითარება. Თუ არ არის სული მატერიაში, ის არის მკვდარი. Ასეთ შემთხვევაში უნდა ვიფიქროთ, რომ რადგან სული აქვს, მას აქვს პიროვნული თვისებები. სული პიროვნება არის მისი. პერსონოლოგიური მხარე. ანუ მაყურებელსო დაუზუსტოთო, აი ჩანასახს აქვს სული. რასაკვირველია, სული აქვს და მას აქვს ის პიროვნული თვისებები, რომელიც შემდგომში განვითარდება თანდათან. თუ ადამიანი ცოცხალია, სულგმულია და პიროვნებაა, მაშინ მასზე კანონებიც უნდა ვრცელდებოდეს მისი ჩასახვის მომენტიდან. აქედან გამომდინარე, სჭირდება მას დაცვაც. ეხლა ხშირად მესმის ასეთი არგუმენტი, რომ თუ ჩვენ ავკრძალავთ აბორტს, ასეთ შემთხვევაშიო გამრავლდება კრიმინალური აბორტებიო. თუ არ აკრძალავდა კანონი კაცის კლას და ამ ღვთისმცნებას არ შეიტანდა პირდაპირ კანონმდებლობაში, რომ არ შეიძლება კაცის მოკვლა, მაშინ ვისაც ვინმეზე გული მოუვიდო და ერთმანეთს ამოწყვიტავდნენ ადამიანები. ეს კანონი მოქმედებს და რეალურად ის ადამიანებს აკავებს, რომ შეიკავოს თავი, მოთოკოს ემოციები და მკვლელობა არ ჩაედინოს. მაგრამ ეს არის ჯერ დაუბადებელი, რომ თავის დაცვა არ შეუძლია. ყველაზე მეტი დაცვა მას სჭირდება. თუ ჩვენ დღეს ბავშვის უფლებებზე ვლაპარაკობთ და ბავშვი არ განერვიულდეს და დავიცვათ მისი უფლებები, უნდა დავიცვათ ალბათ ადამიანის უფლება მისი ჩასახვის მომენტიდან მის უკანასკნელ ამოსულ თქმამდე. ალბათ სწორი ეს იქნება. ექიმებს სამწუხაროდ უწევთ ხშირად ისეთი ქმედების განხორციელება, ისეთი დახმარების, რომელიც გარკვეულწილად წინააღმდეგობაშია საეკლესიო კანონებთან. აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ, რომ ხშირად ლაპარაკობენ დედის უფლებაზე. დედის უფლებაზე, რომელსაც აქვს უფლება შობოს ან არ შობოს ბავშვი, იყოლიოს ან არ იყოლიოს ბავშვი. და ის ადამიანები, რომლებიც ამართლებენ ხოლმე აბორტს, ამბობენ, რომ ეს არის ადამიანის თავისუფლების დარღვევა, შეზღუდვა. როგორ შეიძლება იგი აიძულო, რომ იყოლიოს ბავშვი, როდესაც მას არ უნდა იყოლიოს. და ამიტომ მათ მიაჩნიათ, რომ აბორტი ეს არის ადამიანის უფლების გამოხატულება, მაგრამ მათ ავიწყდებათ ის, რომ ჩანასახსაც აქვს თავის სიცოცხლის მთავარი უფლება, სიცოცხლის უფლება. Да, а ეს კოლიზია, ამ კოლიზიაში რატომ აჩვენებენ ისინი უპირატესობას, გაცილებით ნაკლებ უფლებას, იყოლიოს თუ არ იყოლიოს ბავშვი, როდესაც მეორე სასტორის მეორე პინალზე არის ადამიანის სიცოცხლე. მოდით, ეს ძალიან შინაურულად ვისაუბროთ და გეტყვით, რომ აბორტს ყავს მომხრეებიც და ყავს მოწინააღმდეგეებიც. არსებობს აბსოლუტურად არგუმენტირებული მოსაზრებები, როდის და რა შემთხვევაში შეიძლება ორი უარესიდან არჩეული იყოს ნაკლები უარესი. ცალსახად ჩემი დარგის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტების წრეში მე ორ ადამიანს ვერ ვიპოვე, რომელიც ემხრობა აბორტის ოპერაციას. მაგრამ გარდაუვალობას აღიარებენ. აი ყველა საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი ცალსახად ამბობს, რომ ეს არის ნამდვილად ძალიან ცუდი ადამიანის ჯანმრთელობისთვის დიდი ვნების მომტანი ოპერაცია. გარკვეული პერიოდი ვიყავი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კონსულტანტი დედათა და ბავშვთა საკითხებში. საკმაოდ ხანგრძლივი დროის მანძილზე და სხვადასხვა ქვეყანაში ნამყოფი ვარ სწორედ ამ თემის შესასწავლად. დასამალი არ არის, რომ კარგია სხვის შეცდომებზე, როდესაც სწავლობ და ის არ გინდა შენ ქვეყანაში გაიმეორო. თანაც ეს არის პერიოდი საბჭოთა კავშირის კოლაფსისა და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ, როცა ჯანდაცვის სისტემა საშინელ სიტუაციაში აღმოჩნდა საქართველოში და რაღაცა სასწრაფოდ უნდა გაკეთებულიყო. აბორტები კეთდებოდა ისეთ პირობებში, საიდანაც როგორ შეიძლება ადამიანი ჯანმრთელი გამოსულიყო ან დარჩენილიყო, წარმოუდგენელი იყო. არც გამკეთებელი იყო, არც ეკლესიური და არც სამედიცინო თვალსაზრისით სწორგზაზე და არც ის, ვინც მიმართავდა ამ სერვისისთვის. აი სრულიად აი ესეთი ქაოსური სიტუაცია იყო. ამ გამოსავლის ძებნის პერიოდში საქართველოს ისტორიასაც გადავხედეთ. საქართველოსაც გაიარა აკრძალვის პერიოდი, წახალისების დაშვების კერა, წახალისების პერიოდი. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც აბორტის ოპერაციის გამო კომუნისტურ პერიოდში სამ დღეს შვებულებასაც კი აძლევდნენ. ერთი ოპერაცია უფასო იყო თვითონ და ეს უკვე წახალისების ფორმაა.
და გარდა ამისა კიდე შრომის უნარობის ფურცელს უხსნიდნენ, ანუ ხელფას უნარჩუნებდნენ და კიდე უბნებოდნენ წამოწექის სახლში და დაისვენე და თავს მიხედაო. არამც თუ გაკიცხვაზე ან გზების მოძებნაზე რომ აიცილო თავი, არ შეიძლება ჩვენ ალბათ უნდა შევეხოთ ამ თემასაც, რომ დღევანდელ 21 საუკუნეში, როცა ასეთი განათლებაც არის, შესაძლებლობები, ტექნოლოგიები, ყველაფერი უამრავი საშუალება იმისა, რომ ადამიანმა არ მიმართოს ამ მომაკვდინებელ ცოდვას მართლა და ამ ორგანიზმის ჯანმრთელობის დამანგრეველ ოპერაციას. იგივე თუნდაც 180 დღე წელიწადში არის მარხვისა და თუ კი წყვილი, აი აქ არის საქმე, რომ წყვილი უნდა იყოს. ოჯახი, ცოლქმარი უნდა იყოს. ეგეც რთული თემაა ძალიან. ხანდახან ქალი უფრო მისდევს და უფრო ხშირად დადის მას და კაცი ნაკლებად. ადამიანი თავისი არსებით, როდესაც მუფალთან ურთიერთობაში არის, ის ღვთის განგებაში არის ჩართული. არ შეიძლება რომ ადამიანი ვთქვათ ესე აღიქვავდეს თავს, რომ თუ კი აძლევს მას შვილიერებას. მან ამაზე უარი უნდა თქვას. მან არ იცის ვინ შემოყავს უფალს რა რა სამხორციელებს ამის შემდეგ უფალი. ამიტომ არ შეიძლება რომ რაღაცნაირად წინაღუდგე მას. თუ კი ეს ცნობიერება აქვს ადამიანს, ყველანაირად ცდილობს რომ ეს შეინარჩუნოს. მაგრამ ამავდროულად იმ კულტურასაც სწავლობს თუ როგორი ურთიერთობა რა ეს მარხვები სწორედ მაგისტვისაც არის ერთ მხრივ. მარხვები მაგისტვისაც არის ეს ცნობიერებასაც აყალიბებს ადამიანის სულიერ შეხედულებებს, აყალიბებს თუ რა არის უპირატესი ადამიანის ცხოვრებაში. ძეთ გულწრფელად გეტყვით, მეჩვენება ხანდისხან რომ ჩვენ ყველანი ასე პირდაპირ ამ საკითხზე ცალსახა საუბარს ვცდილობთ გვერდიაუაროთ, გადავდივართ სხვადასხვა საკითხებზე, რომ იქნებ დაიცვან, იცხოვრონ კარგად ეკლესიურად, დაიცვან მარხვა, ნაკლები იქნება აბორტის რისკი და სხვა. მაგრამ რეალობა არის რეალობა, ხო? მაგალითად, ერთი-ორი მონაცემი წამოვიღე დედათა მოგდოვისა და ავადობის მაჩვენებლებიდან. ყოველ წუთში, აი ერთ წუთში, აი ხლა რომ 60 წამიგავა, მსოფლიოში 380 ქალი ორსულდება. აქედან 50% 180 დაუგეგმავია ამ ორსულობათაგანი. ნუ 40 ქალს აქვს უსაფრთხო აბორტი ერთი წუთის გადათვლის განმავლობაში და ნუ ერთი ქალი კვდება. ახლა მე როგორც გვემძანეთ ექიმი გახლავართ. გარდა ამისა მოქალაქე ვარ. კვდება აბორტისგან, ხო? არა მხოლოდ აბორტისგან, საერთო სტატისტიკა ერთი ქალი წუთში კვდება, თქვათ აი არაბუნებრივი სიკვდილით ამაზე არის საუბარი. 90-იან წლებში, როდესაც მე გაცილებით ახალგაზრდა ვიყავი და ქალბატონები მოდიოდნენ სხვადასხვა მიზეზთა გამო სამკურნალოდ და გამოკითხავდი, გეტყოდა რომ მქონდა 30 აბორტი, 60 ერთმა პაციენტმა გულწრფელად გეტყვით, 100 აბორტი დაასახელა, უთხარი, იქნებ ცოტა არა თქვა რომ ეს დათვლილი მაგ და ვიცი. დღეს როგორი ამ მდგომარეობა? მეგობრები, დღეს გეუბნებით დაახლოებით ერთი 2-3 თვის უკანდელ ამბავს, როდესაც დაასახელა ქალბატონმა 35 აბორტი და მე ამერიაო სათვალავიო. 21 საუკუნის მეორე 10 წლედი დაიწყო. ეს უკვე გახდა რეალობა, განსაკუთრებული განსაკუთრებული ექსკლუზივი საბედნიერო დღეს ახლა გაცილებით მცირეს ამბობენ, მაგრამ ერთი ამბობენ რა რეალობაში ნაკლები აქვს. მე როგორც რიგითი ადამიანი არსენ გვენეთაძე ვფიქრობ, თუ ერთ ადამიანსაც შევძლებ რომ აზრობრივად შევეცადო მოვლინებისკენ, აი როდესაც ორსული მოვა და ასეთი 2-3 ნამდვილად ამყავს, რომელთაც შემელია გითხრათ, რომ ღვთისწყალობით ცოტა წვლილი მეც მიმეცხვის, რომ ის ბავშვები გაჩნდნენ, რომლებიც აბორტზე მოვიდნენ, ჩემთან მოვიდნენ, როგორც მეგობართან, რომ იქნებ ვინმესთან გაგუშვავ და არა ვთქვათ როგორც გამკეთებელთან. გადააფიქრებინე. ხო, იყო იქ სიტუაციები, ცხოვრებისეული და სხვა და ერთ-ერთ მათგანს უთხარი, თუ შენ დადაწყვიტავ, მე ჩემი ოჯახით მიავიღებ ჩემს თავზე თქვენს, თქვათ, მშობიარობის ყველა, მაშინ მას ხარჯებს უჭირდა. და ეს ის ბავშვი, ნუ უკვე 10-11 წლის არის. ვიტყვი რომ ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია არა ცალსახად აკრძალვასა და არაკრძალვაზე ვისაუბრო, არამედ თითეულ ადამიანამდე შევეცადო ჩემი ცოდნით, საეკლესიო თუ სამედიცინო განათლებით მას სწორი გზა ვუჩვენო. ეს ვფიქრობ ყველაზე უკეთესი გამოსავალი იქნებოდა. ბძანეთ შეგაწყვეტილება. ნამდვილად სწორია, მაგრამ არ შეიძლება ესე შესაძლებლობა, იმიტომ საკმაოდ დიდი აუდიტორია ყავს, ერთსულობდნენ მას ტელევიზიას ამ გადაცემას. ძალიან დიდი აუდიტორია ყავს, ამიტომ ალბათ არ იქნებოდა ზედმეტი რომ ვთქვათ საზოგადოებრივი ჯანდაც თვალსაზრისით როგორი ცუდია და როგორი ნეგატიური
მოვლენები შეუძლია გამოიწვიოს. წმინდა ჯანმრთელობის თვალსაზრისით აბორტი შეუძლია გამოიწვიოს და რა გვაქვს დღეს სახეზე. მაგალითად, საყოველთაო ცნობილია, რომ ქალის შარდსასქესო სისტემის სხვადასხვა დაავადებების განვითარებას უწყობს ხელს, მათ შორის ანთებითი დაავადებების, ინფექციების, აბორტი. შემდგომში უშუალოდ და სხვა. დიახ, შემდგომში უკვე ხელს უწყობს უნაყოფობას. და არის სტატისტიკა, აი სულ ახლა ხან მეანგინეკოლოგების და პერინატოლოგების დიდი ყრილობა ჩატარდა საქართველოში. ჩაჩავას კლინიკა ედგა სათავეში, თვითონ ბატონი პალიკო კიტრეი ამ საქმეს და იქ გაიჟღერა ამ ციფრებმა, რომ უნაყოფობა მკვეთრად მატულობს. მატების ტენდენცია საქართველოში სახეზეა და ერთ-ერთ მიზეზად მოიაზრება აბორტის ოპერაციების სიჭარბეც. თუ მაგალითად აბორტის ოპერაციები სადღაც 25-28000-ის ფარგლებში რეგისტრირდებოდა ყოველწლიურად, გასულ წელს უკვე 40000 მიაღწია. მაგრამ ჩვენ აქ უნდა ვთქვათ, რომ არა პირდაპირ ეს არის აკუმულირებული შემთხვევების ლეგალიზაცია. უფრო ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ბევრ სამედიცინო დაწესებულებაში გამოჩნდა ფლობელი, ნუ განკერძოების პროცესი მიდიოდა ალბათ ისეთ და ფლობელი გამოჩნდა, ინვესტორი გამოჩნდა, რომელიც თავზე ადგას ასე ვთქვათ იმ პერსონალს და არაძლევს შესაძლებლობას, რომ გამოტოვოს და არ აღრიცხოს თითოეული შემთხვევა. აი აღრიცხვიანობის მატებამ და შემოსავლების ლეგალიზაციამ ერთგვარად ხელი შეუწყო ამ სტატისტიკის ასეთ მკვეთრს დასკვნას. ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ ძველადაც იყო მაგალითად. იყო, დიახ, აი ამის თემამდე და რატომ იკეთებს ქალი აბორტს? ერთი მიზეზი არის, რომ ბევრი შვილი მყავს და მეტი არ მინდა. მეორე მიზეზი არის, რომ ვიღაცა მეძალა და მასზე და არც უნდა რომ ამომჩილჩი. შეიძლება და არც ძალა და შეიძლება იშვიათია დღეს ძალა თუ მომხდარა. მე შემიძლია ქალს აქვს რაღაცა ესე დაავადება, რომ ის საშიშია. სამედიცინო ხედვით, დიახ. სამედიცინო ჩვენება. სრულად განსხვავებული მოტივები აქვს. და სოციალური დიახ. ეხლა და სოციალური კი ბევრი შვილი ყავს, შენახვის უფლების უნარი არ აქვს და სხვა. შეიძლება არც ერთიც არ ყავს, მაგრამ არ შეიძლება. ეკლესიურიც არის ადამიანი, ძალიან ირყევა მისი ფსიქიკა ამ დროს, როგორ მოიქცეს. ეკლესიაობნევა შვილი გააჩინე, მატერიალურად ამის გაჩენის საშუალება საწარმოს ბავშვი. უამრავი მომენტია და ძალიან დიდი მხარდაჭერა ჭირდება ქალს ამ შემთხვევაში. ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, ეკლესიური მხარდაჭერა, მხარდაჭერა ექიმის მხრიდან. უხსოვარი დროიდან შილოსნობა იყო ჯილდო ღვთისა, მარტო ჩვენ რელიგიაში კი არა, ისლამშიც, იუდაურ რელიგიაში და აღმოსავლეთის სხვა რელიგიებში. ღმერთის წყალობით ითვლება შენ, რომ შვილი გეძლევა. იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ღმერთის გარშემო შვილი არ იქნება. სული მან უნდა მოგწეს. ხო და აქედან გამომდინარე, უშვილობა იყო სასჯელი. თვლიდნენ, რომ ეს იყო სასჯელი, ადამიანი არის დასჯელი. აკრძალული კი არა, ბედნიერად თუ ვინ იფიქრებდა, რომ აი, მაგ თქვა, ისლამი ძალიან კაცრად პროპაგანდირებს მაგას. და ჩვენ ხედავთ, რომ ყოველი შილოსნობა მათთვის არის ბედნიერება და აჩენენ და აჩენენ. ეს არის ესეთი დამოკიდებულება. ეხლა დღეს რაც ხდება, ეს არის ერთის მხრივ სექსის პროპაგანდა, ანუ ადამიანმა ამ ურთიერთობიდან გამოიყენოს სასიამოვნო მხარე. მიიღეთ ბევრი სიამოვნება. და უსაფრთხო სექსი. რა არის ეს? ფრთხილად ვიმრუშოთ, რომ თან ავატარ გავხდეთ. და გამოვიყენოთ საშუალებები, რომ იმრუშეთ, მაგრამ ფრთხილად. ეს არის უსაფრთხო სექსი. და მეორე მხრივ, ადამიანს ზერელ დამოკიდებულება გაუხდა, რომ ეს შვილი უნდა გაზარდოს. შვილს უნდა შრომა, ღამისთევა. პრაქტიკული შემთხვევა მქონდა ასეთი, რომ ქალი იყო მოსული და მთხოვდა, რომ თუ შეიძლება უარი მითხრესო საპატრიარქოს წმინდა იოაკიმე და ანას სამშობიერო სახლშიო, აბორტზეო და თუ შეიძლება რომ თქვენო მიშუამდგომლობთ ბრძანათ რომ გაგვიკეთონო აბორტიო და რა უპასუხეთ? მე ვთქვა ჯერთი იქ ბრძანებთ აკრძალულია, მეთქი თვითონ აკრძალეს ექიმება და ამას არ აკეთებენ. ეს არის საეკლესიო საავადმყოფო და არ შეიძლება, სხვაგანაც არ შეიძლება, მაგრამ ნუ აქ აიღეს ამათმა ასეთი ინიციატივა. არჩევნების კლინიკა შეერეკეტებინა. მე მქონდა ესეთი პატარა მულაჟი 12 კვირის რუსულობის დროს, როგორ გამოიყურება ჩანასახი. ეს მულაჟი პატარა ბავშვი ესეთი. და
მომეცით ხელი მომეცი მეთქი შენ და დაუდე ხელის გულზე. აი ხელი ინჟილი არის ესეთი მეთქი. ხელები ფეხები თავი ტანი ყველაფერი არის. ყველაფერი გამოხატულია. გავარდა ხელი და ნესტოჯინე ისე ანერვიული და ეს კარგი. მე ვთქარი, მოდი ესე გავაკეთოთ. შენ დაწერე მეთქი ხა წერილი, რომ მე ვაცნობიერებ სრულ პასუხისგებლობას ვიღებ ჩემ თავზე ღმერთის და ქვეყნის წინაშე და ხელს ვაწერო ჩემი ნებით, მინდა რომ მოკვდეს ჩემი შვილი. აი ეს წერილი წაიღებ ხელ და განკეთებენ აბოთს მეთქი და აიწყო ტირილი. ესე იგი, ანუ უნდა დაანახო შენ რაზე მიდიხარ, მიდიხარ ლელობაზე და იღებ შენ თავზე ღმერთის წინაშე და ქვეყნის წინაშე ამ პასუხისგებლობას. თორე თუ ეს მაკონვეირული გახდა და მანქანასავით ვიღაცა მოვიდა, მოუნდა, გაიკეთა, გამოვიდა, წავიდა, არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს, მაშინ წინ ვეღარ წავა. აი ეს სადღაც ბატონი ასენის ნათქვამსაც ეხმაურება და ადასტურებს, რომ თითოეულ ადამიანს უნდა ინდივიდუალური მიდგომა. სწორია, უამრავი კვლევა, ასე ვთქვათ, ტარდება, მაგრამ პირდაპირ აი ესეთი გამოკვლევა იმისა, თუ აბორტის ოპერაციას რატომ იმართავს ქალი, აი ეს პირდაპირ დასმული ასეთი შეკითხვებით მე ხელში არ ჩამგვარდნია ამ ტიპის მასშტაბური კვლევა, რომლის შედეგებსაც შეიძლება რაღაცა დაიჯერო და სარწმუნო იყოს, რომ არსებობს რა თქმა უნდა ერთი ეს ეკონომიკური ფაქტორი, არის ეკონომიკური ფაქტორი, ანგარიშ გასაწევი სამწუხაროდ 80% იკეთებს, იმიტომ რომ არ უნდა პასუხისგებლობის აღება იმ ეტაპზე, არ თვლის თავს მზად შვილის გასაჩენად და გასაზრდელად. აუცილებელია, რომ ყველა ადამიანს, ვინც აპირებს აბორტის გაკეთებას, ან ისი ოჯახის წევრიც აპირებს აბორტის გაკეთებას, უთხრას ძალიან მკაფიოდ ცალსახად, ეს არის მკვლელობა და სამ მკვლელობა საკუთარი შვილის. ეხლა წარმოიდგინეთ, ვინმეს რომ მოუნდეს მოკლა შვილი 5 წლის ასაკის ბავშვი, თქვა 10 წლის ასაკის, ან 20 წლის ბავშვი, ყველა აღფოთებული იქნება, ყველა იტყვის. ყველა. ეხლა ხო აი ესე ამ დონეზე არის უკვე თითქოს და ბავშვების დაცვის ამბავი და აქ რახან ის 19-მდე ასაკის არის, რატო უნდა კონდეს მას უფლება რომ მოკლას ბავშვი? ეს არის აბსოლუტურად აბსურდი. ამიტომ ეს ტერმინებიც კი რაც გამოიყენება სამედიცინო სფეროში, ესეში შეფარული ტერმინები, შენიღბული აუცილებლობის შეწყვეტა, რაღაცნაირად ყოფისგან განთავისუფლება, ეს სწორედ იმისთვის კეთდება, რომ ეს ტრაგედია, რაც ბატონი ზურაბის საუბრობდა, რაც მან დაანახა იმ ქალბატონს, არა, ეს ტრაგედია რაც შეიძლება ლამაზად შეუფუთონ დედას და ადამიანს. სიამდვილეში აქ არაფერი არ ეს საშინელება და ამას ყველაფერს თქვენ იდეოლოგია უნდა ჩამოყალიბდეს ესეთი. ამ ფაქტში გამახსენდა მე წმინდა გაბრიელ აღმსარებელი და სალოსი, რომელმაც მომიყვა ესეთი შემთხვევა, რომ მე გამომეცხადა ორი მხედარი ხრებში ხელი მომკიდესო და წამიყვანეს რაღაც თეთრი სახლისკენ და მითხრესო წამოდინაყი რა ხდებო. შევედიოდა წერიდანო ცვიოდა პატარა ესეთი გასისხლიანებული ბავშვებიო. თითის ტოლაო, ასე წაფული და დიზო გორა იდგაო ასეო. ბავშვებსო და შევძრწუნდიო და ამ დროსო ფეხის ხმა გავიგონე, მოუბრუნდი და ყოლა წმინდა ღვთისმშობელიო გამოგვეცხადაო, მოვიდაო და შვილო პირველად ნახე რისხანე ღვთისმშობელიო. მითხრა როგორ ლოცულობთ ამერისთვისო, თავისი საკუთარი შვილის სისხლში აქ თუ ხელები გასწრილიო. შებრუნდა ზურგით და წავიდაო და მიწა გამსკდომოდა და ჩავსულიყავი ის მერჩიაო. ლოცვა კურთხევას გაძლევო. დაწერეთო ექიმებმა სტატიაო, გამოდითო, თქვითო რომ მკვლელობა არის აბორტიო. სიცოცხლის შეწყვეტა არისო მკვლელობაო და ღმერთიო არ გვაპატიებს მაგასო. უყუროთო ჩვენ ცხოვრებასო, თუ მძიმეაო დღესო და გაუსაძლისი და არ მოგწოსო, ფთის ნებავეძებო თამაშიო. ხო და თქვენო, თუ თქვენი წერილითო, თქვენი სიტყვითო და თქვენი გამოსვლითო, თუნდაც ერთბავს გადააჩეთო, დამერწმუნეთო ღმერთი გაცხონოთ იმ ბავშვის. ბატონო ზურაბ, მე ჩავერთები უბრალოდ ეს ხილვა мама გაბრიელმა. იხილა მას შემდეგ, რაც მას მოწმუნეთა ჯგუფმა თხოვა, რომ პარაკლისები გადაეხადა ქართველი ერის გამრავლებისთვის. სწორედ ამას მოყვა ეს ხილვა.
Ანუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა მას უთხარო, აი იმისთვის მევედრებით იმ ხალხის გამრავლებისთვის, რომ მე თვითონ კლავს თავის შვილებს. Да ეს მართლაც აი ძალიან ესეთია ბუნებრივია რომ ესეთი რისხანება იქნება დავი გამოჩნდება გამრავლება შევეხეთ და არ შეიძლება არ ეთქვას რომ 11 პრომილია შობადობის მაჩვენებელი შეიძლება ცოტა მეტი რაც ნიშნავს 1000 სულ მოსახლეზე 11 შობადობის მაჩვენებელი ასეთია მაგრამ ლომისწილი არის არამკვიდრი მოსახლეობისა ანუ რო გავშიფროთ კვიდრი ავტოქტონური მოსახლეობა ეთნიკურად ქართველი არის დაახლოებით 1/13 ცოტა მეტი ამდენად ძალიან საყურადღებოა საკითხი რომ საქართველოში მცხოვრებ ყველა წარმომადგენელს ყველა ერთ თანაბარი განვითარების და გამრავლების შესაძლებლობა აქვს და მათ შორის თვითონ კვიდრ მოსახლეობასაც უნდა ჰქონდეს ამის შესაძლებლობა ალბათ ძალიან ბევრი სამუშაო გვექნება ჩვენც საზოგადოებრივ ჯანდაცვით სპეციალისტებს და ეკლესიის მსახურთ რომ ერთენაზე ვილაპარაკოთ და ლოგიკურად მივიყვანოთ იმ გადაწყვეტილებამდე ჩვენი ქალთა მოსახლეობა რომ არ გაიკეთონ აბორტის ოპერაცია. მშობიარობაო ეს იმოდენა რისკიაო და მე ვიტყოდი აი ხლა ხმამაღლა დიდი აუდიტორიის წინაშე რომ ასევე ძალიან დიდი რისკია ძალიან უზარმაზარი რისკია აბორტის ოპერაცია, როცა მთელი ორგანიზმი მიდის ერთი მიმართულებით და მას უეცრად წვეთ და აბრუნებ უკან. თვითონ მშობიარობა არის ფიზიოლოგიური პროცესი და რისკი რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს არის რისკი, რომელიც ჯილდოდება არაჩვეულებრივი სიხარული და დედას არც კი ახსოვს მშობიარობის არც ერთი უარყოფითი მომენტი. წინამ შემთხვევაში მეორე ბავშვს არ გააჩენდა. და სხვათვის სულიერების მობრუნება ძალიან ბევრს გააკეთებს. ჯოხით, აკრძალვით, სამუთხეში აუკრძალა ღმერთმა და მაინც დაარღვია ადამიანი. ბუნებაში დევს ეგეთი ჯინიანი ადამიანი და დალოცვა, აი რაც გააკეთა უწმიდესმა რეალურად დავინახეთ. ერთი შემთხვევა არის ასეთი რომ დღევანდელ დღეს ახლა რაც უფრო მეტი შეხება გაქვს ადამიანთან, არის როგორც მოძღვარს. როდესაც მოდიან ქალები ასეთ შემთხვევით, რომ უნდათ რომ აბორტი გაიკეთონ. ეს არის რომ წმენა აქვთ, აი დღევანდელ დღეს თითქოს უფრო სარწმუნოებაში არიან, მაგრამ არ უნდათ რომ თავის თავზე აიღონ ასეთი პასუხისგება. გეუბნებიან რომ აი ასეთი შემთხვევა და იქნება აი როგორ მოიქცე. თქვენსნობიერად უკვე გთავაზობთ რომ შენ უთხარ რომ კარგი წადი და გაიქ. მაგრამ არის ხოლმე შემთხვევა, აი როდესაც ეკითხები რომ ნუ რატო ეკეთებ ამას? ერთი ადამიანი იყო, რომელიც სადღაც 40 წელს გადაცილებული იყო, არისო ესე და სამი შვილი ყავდა და მეოთხეზე იყო ფეგმძემეთ დარჩენილი. ესე იგი, ერთი თვის განმავლობაში იარა რომ გვეთქვა რომ კარგი წაი და გაიკეთე აბორტი. ვეუბნე ვეკითხებით, აი რის გამო შეძლებითა ძალიან შეძლებული ოჯახი არის. არაფერი აი რომ გამოურიცხეთ ყველაფერი, რატო ეკეთებ აბორტს? მე თქვა რომ ეს ჩემი ასაკიო და ეს ჩემი მდგომარეობაო, რაღაც გარკვეულ დიდი შულები მყავს. აი რაღაცნაირად უხერხულობას მიქნის. მეოთხარი ამის გამო როგორ შეიძლება ხა თავსაც იღუპავ ხა და იმ ბავშვსაც ღუპავ. არაფრით არ გააკეთოს, ეს იგი ვიბრძოლოთ აი ბოლომდე, მაგრამ ну мере периодс გადასდა და თვითონაც გადაიფიქრა რომ აბორტი გაეკეთებინა. მერე რომ დაებადა ეს ბავშვი, აი სასწაული არის. იმ ბავშვის მიმართ თვითონ რომ შემოყავს ხოლმე ტაძარში რომ ნახულო თვითონ მეც მაქვს ახლა ისეთი განს და იმის მიმართ განსაკუთრებული განს, იმიტომ რომ ნაბრძოლი გაქვს რომ ის გადარჩენილიყო და იმასაც აბსოლუტურად სხვა დამ რომ მანიშნებს ხოლმე თვალით რომ აი ეს არის რომ მოიყვანს, აი ეს არის რომელიც გადარჩა. ხო და აი ეს თვითონ ამ დედაში სულ სხვა დამოკიდებულება, მე მაგალითი მომეცა რომ აი სხვებიც რომ მოდიოდნენ უკვე ესეთი აი ეს მნიშვნელოვანია რომ ესე დიდი შულები რო ყავთ, მე ეუხერხულებათ რომ კიდევ პატარა გააჩინონ. ან თქვათ აი დღევანდელ დღეს არის რომ 2-3 შვილი და იმის მერე უკვე გადაცემებიც არის რომ მრავალ შვილი რომ მას დასცინიან პირდაპირ. დასცინენ ეს სკეჩები არის რომ ეს ბევრი შვილები რო ყავთ ეს რაღაც სასაცილო მდგომარეობაში და რაღაც ჩანს რომ თითქოს ისე აჩვენებენ რომ ეს არის აი თქვათ დაბიოებას თან აკავშირებს. ხო და ამიტომ ასეთი დამოკიდებულებაც არ შეიძლება. ეს ბევრი ეს შექმნილია ფსიქოლოგიური ის არის შექმნილი რომ ეს რაღაც ზედმეტად უკვე რაღაც ჩამორჩენილების ხო ასოცირებას აკეთებს. მე უკვე მაგალითი რომ მქონდა ვცდილობდი მაქსიმალურად რომ მომეტანა ეს მაგალითი რომ აი ამ ადამიანმა ესე გადააჩინა თავისუფლი და არაფერი არ არის. იყო ამის შემდეგ რომ რამოდენიმე ეს აი ესე ორი და ორი ბავშვი გაჩინე კიდე ეს 40 წლის ასაკის შემდგომ.
Misi socialuri politika iqo tsnobili. Ძალიან ბევრმა ქვეყანამ თარგმნა და მოწონებული იყო ბევრი ქვეყნის მიერ მის ომის შემდგომი სოციალური პოლიტიკა. Ოჯახს, რომელიც შვილს გააჩენდა, საკმაოდ დიდ, ასე ვთქვათ, შემწეობას უნიშნავდა. Იმდენად დიდს, რომ ოთხსულიან ოჯახს შეეძლო ნორმალურად ეცხოვრა იმ ერთი ბავშვის სანაცვლოდ მიღებული შემწეობით, მაგრამ ამან არ გამოიწვია შობადობის დიდი მატება. Სამაგიეროდ ერთ-ერთი ფაშისტზე გამარჯვების ერთ-ერთ წლისთავზე აღნიშნვის დროს ის აკეთებდა ტრადიციული ეს ანგარიშიც არის ერთგვარი ხო ახსენებენ რა გაკეთდა ომის მერე რა აღდგა რა აშენდა ასე შემდეგ და მიადგა დემოგრაფიულ მაჩვენებლებს და ისეთი ცოტა არაპროგნოზირებადი ქარიზმატული ტიპი იყო რაღაც ისეთი უცნაური და მიაგდო ეს მიწოდებული ნაწერი ამაზე დოკუმენტური ფილმებიც არსებობს და ლიტერატურაშიც არის აღწერილი და უთხრა თავის თანაშემწეებს და მიმართა ტრიუმფალურ თახთან შეკრებილ ფრანგებს, რომ თუ ასე გაგრძელდაო, როცა შობადობის მაჩვენებელი ნახა, მალე პარიზი დარჩება ფრანგების გარეშეო. Და ამის შემდეგ 7 წლის განმავლობაში იყო ბავშვების შობადობის ბუმი, როიტყვე ძალიან მოიმატა. Და არც ეკონომიურ შემწევნამ ისეთი შედეგი ვერ გამოიღო, ამიტომ ალბათ ყველამ უნდა ვთქვათ, რომ კიდევ ერთი ქართველის გაჩენა, კიდევ ერთი შვილის გაჩენა სიძლიერეა და ჩემი, თქვენი და ყველას შვილისთვის უკეთესი მომავალი და ქვეყანა ხვალდაზე. აი როგორღაც არ ითვლება აბორტის სამწუხაროდ ცუდ მოვლენად. მე ერთ ასეთ ტექსტსაც გეტყვით, რომ ისეო კაცო დავიღალეო, ყოველი ორი ადამიანი ლაპარაკობს, საუბრობს. არ მინდა თქვა ახლა სამ ჯანდაცვის სამედიცინო დარგის წარმომადგენლები. ერთი ეუბნება მეორეს, რომ დავიღალეო, ყოველ სამ თვეში აბორტის კეთება მიხდებაო. და მეორე მოსაუბრე მოთხრა ნეტაი შენ რომ ესე გაქვს საქმეო. მიხდეთ? მოწონებული იყო, არ ითვლება ცუდა, ტოლერანტულია ჩვენი საზოგადოება აბორტის ოპერაციის მიმართ. ამაში ესაქმე, როგორც არ უნდა დაუშვა და როგორც არ უნდა აკრძალო, არ მიაჩნიათ ეს ძალიან დიდ ტრაგედიად და დიდ ტკივილად და დიდ ცუდ რამეთ ადამიანის ორგანიზმისთვის, აი მარტივიენით რო ვთქვათ. პოზიცია უნდა ქონდეს სწორი. ეს პოზიცია უნდა ფორმირდეს ბავშვთა ასაკიდან. უნდა იყოს ბავშვობიდან იდეალიზებული დედა, იდეალიზებული მრავალშვილიანობა. პატრიარქს აქვს ესეთი სიტყვები წარმოთქმული, რომ როდესაც ადამიანები კლავენ ბავშვს, ან აბორტს იკეთებენ, და შეიძლება ეს არის მესამე ან მეოთხე ბავშვი ან ასე შემდეგ და იმის გამო, რომ აი უკვე ყავთ ბავშვები, უარს ამბობენ ამ შემდგომ ბავშვებზე, კი ამბობს, რომ ვინ იცის, რომ ამდენს ჩვენმა ქვეყანამ იქნებ დაკარგა დიდი პოეტი, დიდი მეცნიერი, წმინდანი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით მე რამდენად მოევლინება განსაკუთრებული ნიჭიერების და განსაკუთრებული სულიერი შესაძლებლობების მქონე ადამიანი და ვიცი ძალიან ბევრი დიდი მოღვაწე, რომელიც ოჯახში არც პირველი იყო, არც მეორე და არც მესამე, შეიძლება მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვეც დაბადებულან. ბეთჰოვენი იყო მერვეშვილი და ქართველთა შორისაც ბევრი არის ესეთი მაგალითი. იცით რა მინდა გთხოვოთ? ალბათ გვარების დასახელების და სახელება არეგების, მაგრამ იმ ექიმების ცხოვრების გარკვეულწილად თუნდაც გადატანითი მნიშვნელობით, როგორც ასე ვთქვათ, შეფუთული შენიღბულათაც ვთქვათ, აი ვინც ხშირად იყო აბორტის ოპერაციებით დაკავებული. მე პირადად ვიცი ერთი 10-მდე შემთხვევა იმ ექიმებისა, რომლებიც ბევრ აბორტს აკეთებდნენ და არა ის მაშინ, როცა ქალის სიცოცხლის გადასარჩენად, მე ვამბობ ორი უარესიდან ნაკლები უარესი. ერთია, რომ მომავალ დედას სულ კარგავ. Tu es aborti ar gauketē? Jā, bet kārgi tēmēri, abort maher, magāzē. Ai, abort maher. Ekīmē, rāmēt abort maher. Abort maher ir, amatūjum abort maher ir, cchovrēba rogur cārī mārtā. Vīs sākkārī gadā ēcūā. Vīns im abortīt tā sīslīt nāšovni rokokos vāzēbzē da okroulobazē, mīsīs sīslī gadā āsēs, kākūrdēs da,
აი გამწარეს ძალიან ვის შვილი შვილი გამწარდა ძალიან სიმსიმით ახალგაზრდა დასახში დაეღუპა საშვილოსნო სიმსიმით განუვითარებელი ასეთი ექიმიც არის ბო მეც ქონდა და არ დედა ჩემს სულ არ არის ექიმი და мама ჩემს სულ არ არის ექიმი მაგრამ ნუ ხო ფიქრობ რასაც თქვენ ამბობთ ალბათ ეს პროგულის მოხება არა არა ეს მნიშვნელოვანი რაღაცაა ბატონო ეს რეალური ნაწილი რა შეიძლება მოხდეს მაგრამ შვილიშვილს კბილები მოკვეთავდა არა უნდა მომოათავდა ზარები და სახელები თვითონ ეს ადამიანები მაგრამ ამას არ უბრალოდ ჩემას გამოთქვამ რომ ალბათ გაცილებით მნიშვნელოვანია ზეღან გაიჟღერა და ვერ ვთქვი ერთ კონკრეტულ აი мама უნდა ასახელა ადამიანი რომ შემოდის დაცაში რომელსაც თვლი. ხო ნუ უამრავი თუ არა რაღაც ნაწილი მის მაგ და ის მეოთხე შვილი აი რომელსაც ზეღან ველაპარაკებ მისმა დედამიცხრა ეს რომ არ მყოლო და იმ სიმწარეებს მაშინ ძალიან რთული როგორ გადავიტანდი. ნუ მე ადამიანი ამას ხვანაირად აღკვამს. ერთი ახალგაზრდა ქალი მოვიდა რომელსაც უშველობის გამო უკურნალია გააჩინა ერთი შვილი და ფოტოს დაახლოებით 1 წლის მერე პლუს მინუს და ბავშვის ფოტო მოაკეთა. ეს ძალიან მიყვარდა მაშინ და მეორე ასეთი ფოტოები მაქვს და დიდ ლამას ტყავის დავარძელში ის ეს ბავშვი. მაშინ ეს მარტივი არ იყო ეს რამოდენიმე წლის საკუთ მეუბნება. ეხლაო, იცით ისე ვორსულად დავრჩიო და აი აბორტი მინდა გავიკეთოო და შე მძრა იცით პირადად პიროვნულ ადამიან რომელსაც უშველობაზე მკურნალობდი. მეთქარი დაგავიწყდათ მეთქის. არაო მაგრამ იცით ეხლაო აი მასალურად თუ და ეს ფოტო რომ მომიტანა ეს მეუტრელი მეთქარი აი ეს ერთი სავარძელი რომ გაყიდოთ რომელიც გაქვთ ეს იმ ბავშვის მოვლენებას სრულად ეყოფა მეთქი და ძალიან გთხოვთ მეთქი ჩემთან ასეთ საკითხზე საუბარშიც კი მე ფსიქოლოგიურად ისე მეც გამიჭირდა მეც ადამიანი ვარ ხო ეხლა რაც არ უნდა წავიდა აღარ მოსულა და არ ვიცი სიმართლე გითხრათ გააჩინა თუ არა ის ბავშვი მაგრამ ამასინაც სადღაც შორიდან შემხვდა და ისე თბილად მომესალმა რომ გონია რომ ის მეორე შვილიც გააჩინა აღარ მიკითხავს იმდენად შინაგანა ძნელი თავად ესეც აი ეს ფაქტიც აი როდესაც ადამიანი აბორტს აკეთებს და თქვა ცხოვრობს ამითაც რაღაც გარკვეული შემოსავალია აბორტმა ხელი კი ბატონო ესეც აი როგორც ბძანეს ახლა თვითონ ისა ეს ჩვენი დამოკიდებულება არ არის აი არიან ადამიანები რომლებიც ისევ იგი ახსარებიდან გეუბნებიან თქვა არიან ისეთები რომელსაც გაუკეთებიათ ესეთი აბორტი ალბათ ახლა რა ყველანი გეუბნება რომ თქვა როცა ასეთი შემთხვევა არის ის გძნობს თვითონ ჩვენ კი არ ვაკეთებ დასკვნას აი გძნობს რომ აი ეს თქვა ეს შემთხვევა უკვე უფლისგან იმიტომ არის რომ აი ამას აკეთებდა ხმე ვიცი ის ადამიანი ახლობელი არის ჩემი ბავშვობიდან ვიცნობ და დაბადებიდანვე ვერ ლაპარაკობს ვერ მეტყოლებს გონებრივად გარკვეულწილად შეზღუდული არის დედამისი იყო ჩვეულებრივად ასეთი აი აბორტებს აკეთებდა იმ ქალმა თვითონაც იცის თვითონაც აი მისგანაც ვიცი რომ იცის რომ ეს სწორედ ამის გამო აქვს ეს გზნობს იმას რომ ეს გასაცელი ამის გამო ერთი მონაცემი ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრია ისინი თვითონ ვეგზნობენ ხვდებიან რომ ეს ამიტომ მოხდა იცი გათავისებული აქვს ეს არ არის აი აქედა რომ ჩვენ დავარქოთ რომ ამიტომ არის ესე არ არის ეს არის პროფესია სამედიცინო ნაწილისა და თუ ჩვენ ახლა ვიტყვით რომ ეს პროფესია უნდა აღიგაოს პირისაგან მიწისა ეს არ აღიგავება ეს როცა არის რაღაც გამოუვალი შემთხვევა, მაშინ შეიძლება და საჭიროც კი არის, როცა გამოუვალი ამ უცელში მკტარია ნაყოფი და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ამისა და იმისათვის რომ მე აქედან ეს ჩემი ცხოვრების საზრდოს გავიხადო, ეს არის რა თქმა უნდა, ძიმი, ამას ამბობ, თქვენ მე ასე დავიდე. დიახ, დიახ, ეს არის. კიდევ ერთი პრობლემა არის. ბოდიშ გიხდი, ეს მაინც მივიყვანოთ ეს თემა ბოლომდე. ჩვენი სიტყვა, ეკლესიის სიტყვა მიმართული არა მარტო ამ ადამიანების მიმართ. რომლებიც იკეთებენ აბორტს მისი ოჯახის წევრებს აქ ხაზე მინდა გავუსვა რომ მარტო დედა არ არის დამნაშავე იქ ქმართან არის შეთანხმებული ზოგ შემთხვევაში ქმარი პირიქით ინიციატორიც არის იქ შეიძლება დედამთილი მამამთილი არის ჩართული და ასე შემდეგ ანუ ეს პასუხისმგებლობა ეს ცოდვა ნაწილდება მთელ ოჯახზე მეტნაკლებად რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენი სიტყვა ეკლესიის სიტყვა აუცილებლად მიმართულია აგრეთვე მედიკოსების მიმართაც ექიმების მიმართაც ანუ ის ვინც აკეთებს აბორტს და ვინც ვისაც გონია რომ ეს არის უბრალოდ манипуляция სამედიცინო манипуляция ის ძალიან ძიმეთ ცდება ეს არის აი წეღან მამაზურებმა გაიხსენა ეს საეკლესიო კანონი პირდაპირ ყველა კანონში ხაზგასმულია სპეციალურად მივაქციე მე წურადღება კვლელობის ცოდვით ესე იგი ცოდვათ გარმიხილავთ არა მარტო იმ ქალს რომელიც კლავს თავისუფლს არამედ ის ვინც ეხმარება მას ამაში ესე წარმოიდგინეთ უთანავდება ამიტომ ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია ხა მე მინდა ერთი მონაცემი უთხრა ჩვენს მაყურებელს ამოვიკითხე რომ ესე იგი მეოცე საუკუნის ბოლო ათწლეულში 400 მილიონი აბორტია გაკეთებული თელსოფლიოში. წარმოიდგინეთ ესეთი მოსახლეობა 400 მილიონი ასეთი მოსახლეობის ქვეყანა
ایسه کنم خود چینه تی دین دو تی اوپرومتی راه دن نبیس مسخره برو خود. از 80 میلیون زه دبلا قلا دانچه قلا تخو خوی کناری 80 میلیون زه دبلا. آنوم آلمانی دیگه ارتی دیدی خوی کناری گانات گوره بولیدا خرات که فهمد اما شونه سه یولد ورش ورش شخیب خیلی است. از اگر چون ایش سکت خیلی وقت سنت ایم ازت میدم ایت سو ولاد غیب و گام ما خوی بولم. ای لودیس لپاره کیا دیدی سوپلیمنت؟ اگر مارتو اکیم تام خریدن که ارمان وام بوده. زیری تر دستاری اسید کرد. ای آدمیانه بیش خریدم. روملا بیت آبسوت آد بنو. آدمیانی سوپلیمنت بیدم چلو بیان کارت سوپلیمنت بیدم چلو بیان. ایسی نی پدالی ره بنا مازیرم. اساری کالی سوپلیمنت. ما شیولیا گاچینو شیولیا آرگاچینو. سانو آرگاچین نشی. ایسی نی پیدا برگولیس مامه نابود. همچون تو آباد زیال لپاره کوکه. پخزیم کالیس تابی سوپل نبازی تاس میشی نبادا. پیدا پیرسته اینم دیگه با چنان سخیس. آنو باوشیس. ماشین مدتی تست. اوپلی باس. جزوتی که با. لکتاتی اولی همین نویرس متدی. دوچه جزوتی که با. کالی که با. استاوش چیلز. ماشین منسترالوری تیکلی آرایس. آن هورمونولی بالانسی ایسیاروم ایتساوس. تیتون ارگانیزمی ایتساوس. کالسروم میورزی هر دفعه قبضیم داشتم. جرام ایرتز میخدوس گازاردوس موامگروس کوئبوس بونه بریوگزید. دام امدنات اسات توک ارگی ایکنه با بونه بریو کوئبوس. من چون نبلي که قنشتا میت ایکنه با متصد با بونه بریو کوئبوس که این سخت شور زاکوی می دخازی گاوسارو تلی دزهولتی سول اخلاقان است. آقام شی گفته تیتون آلفت نوبریس اونیوستچی کته هاشی. سادات این دبیر است. اکتیوری پروپاگاندا تا اکتیوریم خدا چراری بونه بریو کوئبوسا تا ولپری بونه بریویس کناریان متریال بونی. امیتام چند خویل نایرد تا اون داشت خود خیلی بونه بری که بیست خرد چرا کن و خورتی خود خویل نایرد ورچیو ترامپ باوش بی که بون بونه بریاد رات رگرد که میزنه زوجی زیاد سوت او زوجی داده سوت او بسته شش سه میشه بونه بری که بات سه سه بات زرال دیگه آن مکسیمال گانچو با اون داشت شکنات سه میشود من آرش میلیار گاوی خسند و چند دالین دیش سابت لب است اکتن سه ریچارد ناتانسونیس مقالیتی سه آمریکایی گینکولوژیس روملیت ام تاییدن آبورتیس مام خریقو از آبورتیس کلینیک از کی شکنه سال ساموزت خدماتی اتاسی آبورتی گفت تا شمدک ایگی میخته رو دست آکورده بوده چند ساخت خوره باس از امدن ات ساشینلیا دام ایگی گفت مولتمنه کریستیانی داب ایلی که دایت رو بذلا آبورتیس اینم تو اصلا بی میسی اینیسیاتی به تیکن گذاه بولی چنابیل دکومنتولی پیفیمی اوتری داخلی سخت شد سیس پین میذاری خشیراتون دایگوس نه چه نبی ایست روده ساز گامو دیو ده پولونتیس پارلمانتیس دیناشه سیتویت صورت آبورت ابیت هم از هیچ بوده تو که ودره بیترن نوداوشه تا آبورت ابیت لگالیزاسی است ایت صد دتر اصلا زالیم زیمه رامه دا ای اساتی مقالی تبی اساتی مقالی تبیس مخفو برا چیله با متی تیراژی ره با اسه به این شم تو بیس زساآو باری روده ساز ای داده سالون دو دگای چینا شم دگای چینا اشولی داری بدنیاری ده خبر صارم امودگنی ارومس شیلیار خلود داد. اوام را بیشتر او به دوری شم تو ابرو گل تارده با آبورتی، مثل آبورتی، روت سکت ده با دامیان بسم رش. آن یکوپ ابیان آن اشیلونر چه بیان آسیا شم داره. آتا وری سولیاری شده گه بی. اخه تهیه تخوره با اون دا اینا نیه دستی. سادامیانی ویت ویسات آبورتیه که. همیدا آوتی با تو ایسی آدم تارده سرگذاشته با. اسراریش چه میموساز ره بوده اسراری راحت آذربایجان لسیس اسراریش. میتونیم ولی دامت که چه بولی باوشی خویل پرس ایگپس متصلات آپنیس پریوچی سوال پری آخسوس من نیتیس روت ایگپرم شغل بیگاده تو اتلاع باس رویس مکلان ایس درتیس متصلشی شیجی سکنده لو دبام گانه چیز تا تو ایست تو خال گادرچا اسالش میره شوریس مادزیه بلای داو مورچی لبل باوشی رو ملت آرتیتیس رات اوید زیب شور تابیس شغل بذیم تو آره ساسورال شویل تاره گاچنل همیتو ویتصدت، او خاریت ماتیت صد خلا. ارتمنت اپره بیار، متصلشی رو آریت، او په بی، خیلی کیده بین، اپره بیار، موسینیان، از فیلم بی، سهتیک آرکیک نبا، مووی پوست، داوشار. آخالی اخوسکوپی، اوری هپارتی بود. نگوشیله مگه خیلی خوب. اکی می، اوجاب ده بودم، میم دیناری بود. ای سول رامو دنیم ترسوکان. میم دیناری بود. اخوسکوپی اوری گاموکل با. تا ارسوما مویم ات ازالیان صنایشی. اوزت هرمت، اوزت سمت کویرای قویم دارو کارگر تو خدا ودی مونیتور زه ایم کپیوت ایستی لامازی پروفیلیت تدرس رو گاو دا نه خوبی چند زای گاوت ست بودید
უჯავდება ექიმი, რომ რატო ჯამა ამ დეს თან ახლობელი იყო პაციენტი იმ ექიმისა და უფრო თამამი იყო ამ ასე ვთქვათ გაკიცხვაში, რომ ნუ ჯამა ამ დეს და ხაჭაპური და ნამცხვარი და აკეთე, ისე მკაცრად ეუბნებოდა და აი ამ მომენტში, როდესაც ექიმი მკაცრად ეუბნებოდა დედას, რომ ცოტა თავი შეიკავე და ამ დეს ნუ ჯამდა ფეხიტი არე და რაღაცა, ბავშვი ისეთი მოწყენილი იყო, ისე მურაცემა უხშირდებათ და რეაგირებენ ისე. რაღაც აი სახეზე შეატყობდი აშკარად მიმიკით, გამომეტყველებით, რომ ძალიან რომ მის გამოხდებოდა ეს ამბავი და როცა დედა დაინახავს ეკრანზე და ეფერება, ვაიმე რა საყვარელია და მამას გავდა როგორ და მაშინ როგორ ახლოს მოდის მონიტორთან და როგორ ჩანს მისი ყველაფერს აბსოლუტო ხმას ცნობს. მუსიკას ცნობს, ეს მე თვითონაც ამა გამოცდილი, რა მუსიკასაც უსმენდი ფეხძიმობის პერიოდში, მერე ბავშვი რო დაიბადა და იმ მუსიკას თუ ჩავთავდი, ჩან აბსოლუტურად ეტყობოდა რომ ყურადღებით უსმენდა იმ მუსიკას და ჩერდებოდა იმაზე. მინდა წერილში ხო წერია მამო, ელისაბეთა რომ მედის მარიამ ღვთისმშობელი და იოანე ნათლისმცემლის სიხარულისგან ხრთება მუცელში. ეს არის არაჩვეულებრივი ეპიზოდი, ეს არის ესია რეალურად ეგრე. აი, ნუ იცით და ცოტა მიცით ეს ყველაფერი. ნაცვლად რო უკითხავენ ბავშვებს, უხარიათ მუცელში თამაშობენ. ძალიან ბევრი ქვეყნის სპეციალისტი, ჩემი დარგის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი გვეუბნება, რომ თუ გინდათ რეალურად დაამარცხოთ აბორტი, ის უნდა აღმოიფხვრას. აი ესეთი ხისტი აკრძალვით და იმით შედეგი ნაკლები დგება, კი, შეიძლება რაღაც. შენ აკრძალო შენ თავში ეს აბორტი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ასეთი მაგალითების წარმოჩენას, დემონსტრირებას და ინდივიდუალურად მუშაობას თითოეულ ადამიანთან. ერთის პრივ ოჯახის ჩვენება და მოეფერეთ და უთხარეთ, მიყვარ ხარ, გელოდები, მინდა რომ მალე გაგაჩინო. აი, ნახავთ რომ დიდ წყალობას მიიღებთ. ესეთი გულის ვარდი შვილი გეყოლება. ნამდვილად. რა თქმა უნდა, ამის ქადაგება აუცილებელია, მაგრამ მე ვფიქრობ კანონითაც უნდა იყოს ეს. აკრძალული რა შეიძლება მკვლელობა, თუ მკვლელობა, მკვლელობა და ამაზე მეტი მკვლელობა რა არის, შვილის მკვლელობა არის. ამის კანონით დაშვება ჩემთვის გაუგებარია როგორც ეკლესიის მსახური. ძალიან ფრთხილად არის ეს თემა ზოგადად. ფრთხილად, რა თქმა უნდა, არაფერი ეს მარტივად არ კეთდება. ჩვენზე დიდი ხნის ჯანდაცვის კანონმდებლობის გამოცდილების მქონე ქვეყნებმა ვერ მოაგვარა ჯერჯერობით ეს პრობლემა. ჩვენ ნამდვილად დიდი სიფრთხილე გვმართებს, იმიტომ რომ დიდი ერია ნამდვილად იმდენი ნიჭიერი და ჭკვიანი ადამიანი ყავს საქართველოს შობილი, მაგრამ მცირე რიცხოვანი ვართ. აი ეს დემოგრაფიული პორტრეტი, რაც დღეს საქართველოს აქვს, ის გაუფრთხილებელი ნაბიჯების გადადგმის უფლებას არ მოგცემს. ყოველი დაკარგული დედა პოტენციურად დაკარგული ორი შვილია. დღესაც კი ბიოეთიკოსების ერთიანი კონსენსუსი აზრი არ არსებობს იმასთან, თუ პიროვნებად რა ვადიდან უნდა იყოს აღიარებული. არის ჯგუფი, რომელიც 4 კვირის ორსულობის ვადიდან ამბობს, რომ ამ დროს უნდა იყოს ინდივიდუმად აღიარებული განუყოფლად. არის ჯგუფი, რომელიც ამბობს, რომ 2-3 კვირის ვადიდან, ზოგი 12 კვირის ვადიდან. ამიტომ ესეც ალბათ ფილოსოფოსების, ფსიქოლოგების, სოციოლოგების, მედიკოსების, ბიოეთიკოსების მსჯელობის საგანია. უფლებრივი საკითხი. ნამდვილად. ნამდვილად, მაგრამ რეალობაა. ბავშვი 3-4 წლის ასაკშიც არ არის, როგორც პიროვნულად გამომხატველი თავისი პიროვნებისა, თავისი შესაძლებლობისა, მაგრამ ნუ ის მერე და მერე, სული მერე და მერე ავლენს ამას თავს, ესე არის. და ჩანასახშიც ასე არის, ის თავიდანვე თვითონ არ ვითარებს, სული არ ვითარებს ამ პროცესს, სული განსაზღვრავს და არა თქვა თვითონ მატერია ხო ასე არის. და ამიტომ შეიძლება არ ავლენს ის პიროვნულ თვისებებს, მაგრამ ის თავიდანვე პიროვნება არის. თუ ასეთი დამოკიდებულება იქნება ქვეყანაში, კანონმდებლობაში ასე შევა და მერე თავისთავად ასე უკვე ასეთი სახით მოხდება პროცესი განვითარება. ნამდვილად იცოდნენ, ამის ცოდნა უნდა კონდეთ. ნამდვილად. და ის ექიმები, ვინც მონაწილეობენ კანონმდებლობაში, ისინი რა. მითუმეტეს რომ ამ ქვეყანაში რა რომელი კონფესიაც არის, ყველა აღიარებს, რომ თქვა ბავშვი ჩანასახიდანვე თაბადებიდანვე არის პიროვნება, ღვთისმიერ არის ჩასახული. თქო და არ ითვალისწინებს რომ მერე არის ან მერე იღებს სულს, ასეთი რამე არცეთ რელიგიას არ აქვს და ყველა დაეთანხმება ამას, ესე იგი მოსახლეობის უმრავლესობა ასეთი დამოკიდებულებით არის. თავისთავად კანონშიც უნდა გათვალისწინებული უნდა იყოს ამ ადამიანთა ასეთი დამოკიდებულება, ეს ცნობიერება უნდა იყოს გათვალისწინებული. მიუხედავად რომ ძიმე და რთულ თემაზე გქონდა საუბარი,
მაინც ძალიან რაღაცა პოზიტიური განცდით ტოვებ დღეს ჩვენ სალონს. უბრალოდ მინდა ჩვენ მაყურებელს მივმართო, რომ არსებობს უამრავი საშუალება იმისა, რომ არ გაიკეთოს ადამიანმა აბორტი და ერთის მხრივ თავის ჯანმრთელობას დიდი ვნება არ მიაყენოს, ასევე საზოგადოების ჯანმრთელობას დიდი ვნება არ მიაყენოს და თავის სულიერებას არ მიაყენოს ვნება. შეიკავოს თავი, ჩვენ არავის არც გავკითხავთ, არც განვიკითხავთ, არც გავკითხავთ და არც განვიჯით, მაგრამ მე პირადად მზად ვარ, თუ ვინმე სჭირდება რჩევები ან დაკვალიანება, როგორ რანაირად მოიქცეს, ნებისმიერ დროს მზადა ვარ მას ამის თაობაზე მივცე ჩევადარიგება და შეუწყო ხელი იმისა, რომ შეინარჩუნოს თავისი ჯანმრთელობა და შემდეგ უკვე საქმე იმაში, რომ მე აბორტის მე სასურველი შვილი, სასურველი ორსულობას ვეღარ აჩენს ისე, ან ბონომდე ვეღარ მიყავს, ან ადრევად მუშაობია, რომ საღიწყობის წესი და სწორი ხედა. აი ამიტომ ყველანაირად ალბათ ვისაც როგორ შეგვეძლია, უნდა ვიბრძოლოთ აბორტის წინააღმდეგ. ვიბრძოლოთ განათლებით. ყველას დიდი არა. ვიშრომოთ. ძალიან კარგი იქნება, თუ წარმოვაჩენთ მრავალშვილიან ოჯახებს და წარმოვაჩენთ იმ პოზიტივს, რასაც აძლევს ეს მრავალშვილი. ბავშვები ერთმანეთზე როგორ მოქმედებენ დადებითად და მშობლების ბედნიერების ხარისხი. და სუფრაზეც რო იტყვი ვინმეზე, რომ აი 7 შვილი მყავს, 10 შვილი, აჰ, ფთოვანდება ხოლმე საზოგადოება, იმიტომ რომ ბედნიერება. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მე მინდა მადლობა გითხრათ ყველას მომზადებისთვის და ჩვენ მაყურებელს ვთხოვ, რომ არ გაიკეთონ არავითარ შემთხვევაში აბორტები და ნუც სხვას წააქეზებენ, ნუც სხვას ხელ შეუწყობენ. თუ გაიგებთ, რომ ვინმე ამას აპირებს, ურჩიეთ, რომ მივიდეს ექიმთან, მივიდეს მოძღვართან, მივიდეს ისეთ ადამიანთან, რომელიც მას კეთილჩევას მისცემს და გადააფიქრებინებს ამ საშინელების ჩადენას. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობდით აბორტის თემაზე. ჩვენი სტუმრები იყვნენ დეკანოზი ზურაბ ჭედუშვილი, ბატონი ზურაბ ვარაზი, ბატონი არსენ გვენეტაძე, ქალბატონი ნატა ყაზახაშვილი. გადაცემა მიყავდა დეკანოზ ზურაბ ცხოვრებაძეს. მე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.